რუსთავი ორი იყო პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის თავისუფალ დემოკრატებთან პარლამენტში შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა. Тамар Калдентан საუბარი ნიკო გვარემიას დაშანტაჟებას, ასევე ინტერნეტ სივრცეში გავრცელებულ წამების ამსახველ კადრებს შეეხო. ანალოგიური შეხვედრა პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორთან მომავალ კვირასაც დაიგეგმა. Тамар Калдентанმა დაგმო რუსთავი ორის დირექტორის უკანონო თვალთვალის გამოეხმაურა სახელმწიფო გადატრიალების მცდელობის მუხლით აღძრულ ბრალდებასაც და რუსთავი ორის პერიმეტრის სამართლდამცველების მიერ კონტროლი დადებითად შეაფასა. მიუღებელი არის ყველა ტიპის შანტაჟი, რომელიც მithumetes შეიძლება პირადი ცხოვრების манипуლირებას ეფუძნებოდეს. თუ რამე შეგვიძლია ჩვენ როგორც პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატს გავაკეთოთ ჩვენი მხრიდან მსათვართ ყველა მოქალაქისთვის კონსულტაციების. რაც შეეხება ვიდეო კამერებს, კანონმდებლობა ასეთ რამეს ითვალისწინებს, თუ კი ეს მიზანად ისახავს უსაფრთხოებისა და პირთა თუ საკუთრების დაცვას, აქედან გამომდინარე ეს კანონით რეგულირდება რა ფარგლებში ბუნებრივია ამ ხოლო ამიზნით შეიძლება გამოყენებული და ყოველ შემთხვევაში გუშინ გავრცელებული ინფორმაციით ამიზნებიდან გადახვევის ვერანაირი ესე ვთქვათ ნიშნები ვერ ვნახე.